დაიცავი საქართველოს წევრმა კახა მიქაიამ ზუგდიდის ცენტრში დადიანების ხეივანში ხეების გაჩეხვა გააპროტესტა და გამართლებელი აქცია მოაწყო. კახა მიქაია ჭადრებს შორის ჰამაკში ჩაწოდა ერთი დღე იშიმშილა. მოსახლეობა აცხადებს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება 19 საუკუნეში დარგული ხეების გაჩეხვასა და მის იტალიიდან ჩამოტანილი ენერგებით ჩანაცვლებას გეგმავს. მოსახლეობა ასევე გამგებლის ალექსანდრე კობალიასა და ბიზნესმენ ბესიკ ჭიტანავას ინტერესს უკავშირებს. ხელისუფლება აპირებს ჭადრების ხეივანის განადგურებას. ჩვენ ვაპროტესტებთ ამას ყოველივეს და მე ჩემს მეგობრებთან ერთად დღეს გამოვხატე პროტესტი, მიმართე ხელისუფლებას და გამოვაცხადე ერთღიანი გამავრცელებელი შიმშილობა ხეზე. ეს ვინ დააგიგმა ღმის გაშეყვა, იმას თავი უნდა მოჭეხო, თავი. რა ხე? რა გააკეთე სასიცხვილო, სასიცხვილო. ფულის გაკეთების ამბავი, ფულის მარტო ფული უნდა ზარაფერია, უნდა ზებია. ეგ ფილტვებია ზუგდიდის, ფილტვები და სუნთქვის საშუალებას თუ არ ვისებს, გამოვა ხალხი აუცილებლად. ხომნა იყო რომ ხელისუფლებას შეეჩერებინა უკანონოდ ჭადრების ხეივანის გაკაფვა და აგრეთვე მოვითხოვთ არ გასხვისდეს რუს ინვესტორზე დადიანისეული ბოტანიკური ბაღი. ქართველების მიტინგი ბრიუსელში საგაზაფხულო სამიზე მისულ ევროკავშირის ლიდერებს ბელგიის ქართველთა კავშირისა და ქართველ ჟურნალისტთა გაერთიანება ობიექტივის წარმომადგენლები დახვდნენ. აქციის ორგანიზატორების მოთხოვნას ქართველი პოლიტპატიმრების გათავისუფლება პოლიციის მიერ მოკლული ახალგაზრდების საქმეთა გამოძიება და ქართულ ციხეებში არსებული გაუსაძლისი პირობების შემსუბუქება წარმოადგენდა. აქციის ორგანიზატორებმა უცხოელი ჟურნალისტებისთვის ვახტანგ კომახიძის, ნინო ზურიაშვილის, ირაკლი კორძაიასა და სხვა ჟურნალისტების მიერ მომზადებული დოკუმენტური ფილმების იმპროვიზებული ჩვენება მოაწყვეს. ნებისმიერ მომენტში, ნებისმიერი შემადგენლობით, მცირე თუ ბევრი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ნებისმიერ მომენტში ჩვენ მზად ვართ, რომ საქართველოს არსებული თუგინ პოლიტიკური, თუგინ თქვა სხვა პრობლემების გამო აქ შევიკრიბოთ, დავილაპარაკოთ, ჩვენი აზრი ინფორმაცია მივაწოდოთ ევროპულ სტრუქტურებს. განსაკუთრებით პრიორიტეტები არის პოლიტიკური პატიმრები, საერთოდ საქართველოს ციხეებში არსებული მდგომარეობა. ევროსაბჭოსთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე რეკლამის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანას ითხოვს. დავით არჩიაშვილი კანონში არსებული ტერმინის აშკარა ტყალბი რეკლამის სახელის შეცვლას მოითხოვს. მისი თქმით, საჭიროა კანონში განისაზღვროს შეცდომაში შეყვანილი რეკლამის მნიშვნელობა. დარჩიაშვილი განმარტავს, რომ რეკლამის დამკვეთისა და შემსრულებლის მიერ მოქალაქეების განზრახ შეცდომაში შეყვანა კანონით უნდა ისჯებოდეს. ყველა რეკლამა თავის არსით არის გაბუქება პროდუქტის შესაძლებლობების, მისი უკეთესი კუთხით წარმოჩენა. თავისთავად ზუსტ სტატისტიკურ მონაცემებს პროდუქტის შესახებ რეკლამა არ ამბობს, ის უფრო სხვა დამახასიათებელ პროდუქტის აღწერ დოკუმენტაციაში უნდა მოიძიოთ. რეკლამა შემოქმედება რატო ზღუდავთ? ძალიან ბევრი სარეკლამო რგოლი, რომელიც თავის დროზე გადიოდა ხოლმე საბიჭეთო თანხები დაფინანსებული რეკლამა, რომელიც ყვებოდა მთავრობის წარმატებებზე, რომელიც თავისი არსით იყო ფარული პოლიტიკური რეკლამა, აი რამდენად ხდება ეს არასატანადო რეკლამის განმარტებაში. ამ შემთხვევაში ჩვენ ვლაპარაკობთ კომერციულ რეკლამაზე, რომელიც ვთქვათ გარკვეული საქონლის გაყიდვაზე არის ორიენტირებული და ეხება წმინდა კომერციულ სფეროს და არა ვთქვათ კომერციულად გაგებულ პოლიტიკას. ავტოსაგზაოს შემთხვევისთვის გათვალისწინებული ჯარიმების ოდენობა იზრდება. სამართალდარღვევათა კოდექსში შესატანც ცვლილებებს დღეს პარლამენტი განიხილავს. ამიერიდან ავტომობილის ღვედის გარეშე მართვისთვის მძღოლს 40 ლარის გადახდა მოუწევს. კაცრდება ჯარიმა ნასვამი მძღოლებისთვის. ასეთი შემთხვევისთვის 150-დან 200 ლარამდე ჯარიმაა გათვალისწინებული. ასონ გომარეში ყოფილი პირის ჩვენ მძღოლს არ უწოდებთ და ეს არის საერთაშორისო ექსპერტების აზრით, ეს არის პოტენციური მკვლელი და პოტენციური დამნაშავე. ზუსტად ამის გამო ადმინისტრაციული სანქციის გამკაცრება ფიქრობთ, რომ არის ადეკვატური და მეორე ნაცნობობა იცით, რომ ერთწლიანი მართვის
მოწმობის ჩამორთმევით მთავრდება, ფიქრობთ რომ ეს იქნება ადეკვატური და გამოასწოროს მდგომარეობა, იმიტომ რომ შედეგები დღევანდელი მოდანცემებით გვაქვს ძალიან საგანგებოში. ასამ მდგომარეობაში მართებული იქნება, რომ მართლა დაჯარიმდეს ადამიანი, მაგრამ ყველი სამაში ცოტა რთული გადასაწყვეტი, იმიტომ რომ თუ ტრასაზე ავტობანზე რო ვიტყვით, მოძრაობ, იქ აუცილებელია, მაგრამ ქალაქში ძალიან უხერხულია. საკანონმდებლო ორგანოს საგაზაფხულო სესიის პირველ სხდომაზე საპარლამენტო ოპოზიცია აქტიურობს. სამედიცინო უნივერსიტეტის რეზიდენტების საკითხი სხდომაზე მაგდა ანიკაშვილმა დააყენა. ანიკაშვილი სტუდენტების პრობლემებზე რეაგირებას მთავრობას თხოვს. ქრისტიან დემოკრატების განცხადებას ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე უპასუხა უთარ თოიძის თქმით, ამის შესახებ პარლამენტში განხილვა დაწყებულია და პრობლემა უახლოეს მომავალში მოგვარდება. დღეს ასობით ახალგაზრდა ადამიანი არის სრულ გაურკვევლობაში, მათი პერსპექტივა მომავალი არის ძალიან ბუნდოვანი, მათ პროფესიულ კარიერას დიდი საფრთხე აქვს შექმნილი და ეს არის ძალიან მძიმე როგორც ამ ადამიანებისთვის, ისე მათი ოჯახებისთვის. გარწმუნდით, რომ მომავალ პირას კომიტეტზე იქნება ეს საკითხი განხილული, ვინაიდან ფიქრობთ, რომ ამ 2-3 დღეში ჩვენ გავერკვევით დეტალურად რა ხდება. ერთის კიდევ მინდა თქვა, რომ არც ისე დრამატულად არის ეს საკითხი დაასრული, როგორც ეს გარედან ჩანს, ვინაიდან ეს არ ეხება მთლიანად ჩვენ კონტინენტს, აქ არის ლაპარაკი გარკვეულ პარციალურ, ვთქვათ, სურვილებზე, ნაწილობრივ სურვილებზე და გარწმუნდით, რომ კომიტეტი უკვე ჩართულია ამ საქმის შესწავლაში. ავთანდილ დემეტრაშვილმა თბილისის ეკონომიკური ურთიერთობის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს საქართველოს კონსტიტუციის საბაზისო ვერსია გააცნო და მათი მოსაზრებები მოისმინა. შეხვედრაზე დემეტრაშვილმა სახელმწიფოს ფორმირებასა და სასამართლოს ხელისუფლების დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდაზე ისაუბრა. მისი თქმით, პრეზიდენტის მონაწილეობა მთავრობის ფორმირებაში ნომინალური უნდა იყოს. საბაზისო კონსტიტუციის საჯარო განხილვა სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებშიც გაგრძელდება. ჩვენ გვაინტერესებს არა მხოლოდ ჩვენი კომისიის წევრების მოსაზრებანი კონსტიტუციის ახალი რედაქციის თაობაზე, არამედ საზოგადოების მოსაზრებანი ამის თაობაზე. ამისათვის თბილისის ეკონომიკური უნივერსიტეტი ეს საკმაოდ კარგი ნიადაგია. აქ მუშაობენ მაღალი რანგის სპეციალისტები, რომლებიც მუშაობენ კერძო სამართლის დარგში, სამოქალაქო სამართლის დარგში. ფიქრობთ, რომ ახალი კონსტიტუცია, რომელიც ალბათ გახდება საჯარო განხილვის საგანი და რომელიც იქნება ჩვენი ქვეყნის სტაბილური განვითარების ქვაკუთხედი და მნიშვნელოვანი ასპექტი, სასარგებლო იქნება, რომ ეს ინფორმაცია პირველწყაროდან მიიღონ ახალგაზრდებმა. ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, ისტორიული მომენტის მოწმეები სტუდენტებისთვის, ახალგაზრდებისთვის მნიშვნელოვანი. ეს არის ჩვენი ხვალინდელი დღე, ახალი კონსტიტუცია, რომელიც ჩვენს რეალურ ცხოვრებას ფაქტიურად შეცვლის. საკმაოდ საინტერესო ცვლილებები არის შეტანილი იმ მხრივ, რომ არის რაღაც გარკვეული ხარვეზები ძველ კონსტიტუციაში. არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის წარმომადგენლებმა ნანა კაკაბაძემ და გელა ნიკოლაიშვილმა მოსკოვში ვიზიტის შედეგები შეაჯამეს. მათი თქმით, მოსკოვში კონფერენციაზე გადაწყდა, რომ საქართველოში სექტემბერში პოლიტპატიმრების თემაზე დიდი საერთაშორისო ფორუმი გაიმართება. ნანა კაკაბაძისა და ნიკოლაიშვილის თქმით, ამ გადაწყვეტილებას საქართველოსთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. ნანა კაკაბაძის განცხადებით, მოსკოვში ისინი რამდენიმე პატიმრის ახლობელსაც შეხვდნენ, მათ შორის ცოტნე გამსახურდიას მეუღლეს, ვლადიმერ ბახანიას ძმასა და ალხაზ გულაშვილს. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რამც ამ შეხვედრაზე მოხდა, ეს არის ის, რომ გადაწყდა საქართველოში ჩატარდეს შემოდგომისთვის, სადღაც სექტემბრის ბოლოსთვის, კონფერენცია, საერთაშორისო კონფერენცია, რომელშიდაც მიიღებენ მონაწილეობას როგორც ქართველი და რუსი, ასევე მთელი მსოფლიოდან ყველაზე ცნობილი უფლებადამცველები. და ეს იქნება, რა თქმა უნდა, პოლიტპატიმრების, საქართველოში პოლიტპატიმრების არსებობასთან დაკავშირებით. წარმომადგენლობითმა სახალხო კრებამ საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსთან პირველი გაცნობითი შეხვედრა გამართა. სახალხო კრების წარმომადგენლებმა დიპლომატებს საკუთარი მიმართვა გადასცეს, ასევე ქვეყანაში არსებული ვითარება და სახალხო კრების სამომავლო გეგმების განიხილეს. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა მოხდა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან. ეს შეხვედრა მხოლოდ ერთ მიზანს ემსახურებოდა, ყოფილიყო გაცნობითი ხასიათის. ჩაგვეყენებინა შე, ალბათ ისინი იქნებოდნენ მაინც კურსში, მაგრამ ჩვენ გვიდოდა, რომ ჩვენთან შეხვედრის შემდეგ გაშღრებულიყო ის, რასაც ვაპირებთ, და მოკლედ ჩაგვეყენებინა კურსში დიპლომატიური კორპუსი, რომ ემზადები დიდი სახალხო კრებისთვის და ნუ იყო და ინტერესება იყოს.